საფინანსო დარგი ქვეყნის ეკონომიკის ხერხემალს წარმოადგენს. ბოლო დრომდე საქართველოში საფინანსო დარგში კომერციული ბანკები დომინირებდა. საერთაშორისო გამოცდილება აჩვენებს, საბანკო სექტორი არ არის საკმარისი განვითარებული ეკონომიკისთვის და საჭიროა სხვა საფინანსო ინსტიტუტების შექმნა. სწორედ ამიტომ რამოდენიმე წლის წინ საჭირო საკანონმდებლო აქტების მიღების მერე საქართველოში დაიწყო კაპიტალის ბაზრის განვითარება. Foresight Investment Group-ი ამ პროცესის პირველი მერცხალი და ჩემპიონია. ჩვენ ვთავაზობთ ინდივიდუალურ ინვესტორებს ფულის დაბანდების ალტერნატიულ, ბანკებისგან ალტერნატიულ ინსტრუმენტებს და ამავე დროს ვთავაზობთ ბიზნესებს არასასესხო დაფინანსებას. ეს საშუალებას გვაძლევს როგორც ბიზნესებისთვის, ისე ინვესტორებისთვის გავაჩინოთ მათთვის საინტერესო ალტერნატივა. ჩვენ ვთავაზობთ სხვადასხვა ინვესტირების ინსტრუმენტებს, რომელიც არის დენომინირებული სხვადასხვა ვალუტაში, არის ლარის, ევროსი, დოლარის. პირობები ამ ინვესტიციების არის განსხვავებული საბანკო პირობებისგან. ამიტომ დაინტერესებული ინვესტორი თავისი გემოვნების მიხედვით შეუძლია მოირგოს ეს ინსტრუმენტები. ამავე დროს ჩვენ არ ვაპირებთ საბანკო სექტორის ჩანაცვლებას. პირიქით, ჩვენ ვთავაზობთ სინერგიულ ეფექტს როგორც ინვესტორებისთვის, მათი პორტფელის დივერსიფიკაციისთვის, ასე ბიზნესებისთვის, სხვადასხვა დაფინანსების წყაროს მიღებისთვის. მაგალითად, როგორც წესი, ნებისმიერი ბიზნესი მოითხოვს როგორც კაპიტალურ დაბანდებებს, ასე სასესხო კაპიტალს. და ჩვენ სწორედ კაპიტალ დაბანდების ნაწილში ვართ აქტიური.